از چمش چیه؟ البته اویلی آدمی هنی سرس سیمغیر است و سگلو بیوست ایم از رات دیدی خانیش غیرس بیست گانه باشی میسوشی دا از گاموولین دیبا Patriarchi საგალობლები არის მშვენიერებით და სისადავით გამორჩეული გულში ჩამწვდომი მუსიკა გამოირჩევა აი ყველაფერი იმ თვისებითაც პიროვნებას ახასიათებს პატრიარქის პიროვნებას ხო ეს არის საოცარი ნაიურობა ბავშვობა მაგრამ ეს არ არის პრიმიტიულობა ეს არის საოცარი დახვეწილობა და სიმარტივე ერთად ხშირად უთხოვს ჩემთვის და ისეც რომ მე არ ვარ კომპოზიტორი, მე არ ვარ მუსიკოსი და უბრალოდ გულით ვქმნიო ღმერთის სადიდებლად და სხვადასხვა ჰანგებს. ეს მართლაც ასეა, მის უწესობას არ მიუღია პროფესიული მუსიკალური განათლება, მაგრამ ის იმდენად ნიჭიერია და იმდენად გამორჩეულია, იტყო აი ამ მადლის გამო და თავის სიყვარულის გამო, რომ მან შექმნა 20-მდე მუსიკალური ნაწარმოები, რომელიც ძალიან დიდი მუსიკალური სილამაზით და სულიერი სიღრმით და გამომსახველობით არის ახსავს. აი ამ საგალობლების ერთი აქტიური შექმნის პროცესი დაიწყო სადღაც 10-12 წლის წინ, რომელშიც მე ვიყავი ჩართული, თორემ მანამდე დაუშვა. წმინდა უმერთო, დავიღალე, გიხარდან ფრია ჩვენი ორი დედათა შორის და სხვა რიგი საგალობლები მას მანამდე ჰქონდა შექმნილი. უმრავლესობა საგალობლებისა, მისი წესების ლოცვა-კურთხევით ზიად ბულქვაძის არანჟირებული. აი ესეთი შედევრები, როგორიც არის კირიე ელეისონ, ევქარისტია, სტრავ განუხანსინგანულის საგალობელი, სანქტუს, აგნუს დეი, ტედეუმ არის სწორედ ზიად ბულქვაძის და პატრიარქის თანამშრომლობის ნაყოფი. სავე მარიას ორკესტრობის ავტორი ვახტანგ კახიძეა. რამდენიმე ნაწარმოების არანჟირება და ორკესტრობა ეკუთვნით პაატა ცეცხლაძეს და ნიკოლოზ რაჭველს. ესე ჩვენ გავაკეთეთ ეს საგალობლები რომ მოისმინა პატრიარქმა მე მახსოვს მისი ემოციები და ეს იყო არ ვიცი რამხელა ემოციები იყო ამ დროს როცა შევასრულებდით ამ საგალობლებს მისი უწმინდესობისგან აი ცრემლებით და მე ჩვენ ვერ ვიკავებდით ამ ცრემლებს ანუ ეს იყო ძალიან დიდი სხვა ემოცია რა ასე ვთქვათ შეიძლება ენითაც კი ვერ აღწერო ესეთი ემოციები იყო ბევრი საგალობელი დაუშვათ აი წმიდა ღმერთო შეიქმნა პრაღაში 1961 წელს მან ორღანზე დაუკრა იყო საერთაშორისო რელიგიური შეხვედრა და პატრიარქი მაშინ ეპისკოპოსი იყო უწმიდეს ეფრემს ახდა კათოლიკოს პატრიარქს და მე ავედიო პატრიარქი ყובה ორღანთანო და დაუკარი ეს საგალობელი იქ შექმნა და რო ჩამოვედიო პატრიარქმა ეფრემამ მითხრა ეს ხო წმიდა ღმერთო არის ანუ ესეთი უცნაური დამთხევა ძალიან ხო ქვემოთ ყოფმა პატრიარქმა ეფრემ მარიცო და ზემოთ ორღანთან რას უკრავდა
ილია მეორე, ხო? Ну, машин епископос Илия. მაგრამ აი ეს არის ის შემთხვევა, როდესაც რაღაც სული წმინდა გამშორული ორი ადამიანი ერთდროულად ზეშთაგონებით იხსება და იღებენ აი ამ წეშმარიტებას და იღებენ სიმართლეს, ხედავენ რასაც. ხო და აი ესე შეიქმნა ეს ვიდეო მერტო. დავიღალე შეიქმნა მაშინ, როდესაც იყო სამოქალაქო ომი და დაპირისპირება საქართველოში და აი ესეთ მომენტში შექმნა სწორედ მან დავიღალე. მას ეს მოყოლილი აქვს, იმიტომ რომ ვიყავი მარტოო და ხვდები რომ ძალიან ძიმეა და ნუ მე მოუწოდებ ქართველებს რომ არ ებრძოლონ ერთმანეთს, არ დაუყონ საქართველოს და ამ დროს არ ესმით. და ნუ აი არაფერი არ დამჩენოდაო და ესე ვიგალობეო ეს დავიღალე. და მასთან ერთად იგალობეს საპატრიარქოს მონოზნებმა, რომლებიც მისი ერთგულებით და თავდადებით გამოირჩევიათ. ეს საგალობელი მნიშვნელოვანია იმითაც, რომ ყველა სხვა საგალობელში არის ლიტურგიკული ტექსტი, ძველი ტექსტი და სიტყვებიც მისია და სიტყვებიც არის ზუსტად მისი მუსიკისნაირი, ძალიან უბრალო. და ყველა ჩვეულებრივი ადამიანისაც კი გასაგები, რომ დავიღალე, დავიღალე, მოდი ჩემთან მოფალო. ამაში ძალიან დიდი სიღრმეა და მართლაც საჭირო იყო, აი ერთმა ინევა, რომ ეს მუსიკა შექმნილიყო. ხშირად ამოს პატრიარქი, რომ როდესაც იგრძნობთ, რომ თითქოს ღმერთისგან დაშორებული ხართ და დაკარგული და ღმერთის მადლი და დაცემული ხართ, აი მაშინ იგალობეთ ეს, რომ დავიღალე, მოდი ჩემთან უფალო და როდესაც უფალს დაუძახებ, რაც არ უნდა ცოდვილი იყო და რაც არ უნდა განწირული იყო, აუცილებლად მოვა შენთან ღმერთი. ძალიან შემოვიდა ჩემში, ძალიან მეტკინა მისი მუსიკა, აი დავიღალე, დავიღალე, მოდი ჩემთან უფალო. Ну, აი, არ არსებობს, რომ ის გამორიცხულე ეს გულის გარეშე იმას ვერ იმღერებ. 100 ჯერ ვიმღერებ, 100-ივე ჯერ ერთი და იგივე განწყობით შეასრულებ, ასე თქვა და ეს მე არ მგონია, რომ ჩემი დიდი ძალიან მუსიკოსობით. Ара, უბრალოდ მისი მუსიკიდან გამომდინარე ხდებოდა ის, რომ მთელი გუნდი ვასრულებდით როგორც ვასრულებს, არ ვიცი. ხალხისთვის არის ეს ყველაფერი, ну, ხალხმა მოისმინოს და Всем спасибо. მე მაინც ავე მარიას გამოვყოფთ, იმიტომ რომ ეს არის თვითშობლის მიმართ განსაკუთრებული სიყვარულის გამომხატველი და ეს არის შედევრი და ჩემი აზრით მუდამ დარჩება ეს სხვა ნაწარმოებებთან ერთად და სხვა ავე მარიებთან ერთად მსოფლიო მუსიკალურ საგანძურში ეს ვახტანგ კახიძის მიერ არის სეგის საბოლოო მუსიკალური ფორმა ვახტანგ კახიძემ მისცა. მე ვინახავს ეს ავე მარია როგორი ტრიუმფით შესრულდა პარიზში სიმფონიური მუსიკის დარბაზში. ჩვენ ყველა ვნახეთ როგორი საოცარი აღფრთოვანება და თაყვანისცემა გამოიწვია ამ ავე მარიამ რომის პაპის პიროვნებაში და მთელი მსოფლიოს ქრისტიანები მართლმადიდებლებიც და არამართლმადიდებლებიც ხედავენ რომ საქართველოში არის აი ხედავენ იმას რაც თქვა რომის პაპმა პატრიარქზე რომ ესე იგი ასეთი საგალობლის შექმნა მხოლოდ იქ ხდება სადაც ღვთის განსაკუთრებული მადლია და მხოლოდ ღვთის კაცს შეუძლია შექმნას ასეთი საგალობელი და მე მართლა მიმაჩნია რომ ავე მარია უდამ იქნება, იმიტომ ეს არის საოცარი მელოდიური მშვენიერებით და საოცარი სიღრმით და სულიერებით გამორჩეული მუსიკა. მართლაც შედევრი, მართლაც აი ბახ გუნოს ავე მარიასთან, შუბერტის ავე მარიასთან და სხვების ავე მარიასთან ერთად ჩვენ მოვესწრებით ამ ავე მარიას საერთაშორისო აღიარებას. რა თქმა უნდა, პატრიარქის ნაწარმოებები შესრულება არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ნაწარმოებები აბსოლუტურად მიესადაგება ყველანაირ საკომპოზიციო სტანდარტებს. მუსიკოსი ფიქრობს ამ დროს მომღერალი ამ შემთხვევაში რომ არ დაკარგოს ის აზრი, რისი გადმოცემაც მას სურდა და ის ითქო. რა თქმა უნდა, ყველა ის საგალობელში ნაწარმოებში ჩანს მისი დამოკიდებულება საერთო ცხოვრებისაც. სიკეთისადმი, უფლისადმი და მე ვფიქრობ, რომ ამიტომაც არის ძალიან ძნელი ეს ყველაფერი, რომ შენ დაიჭირო იმხელა რაღაც სიკეთე, რაცაც აი პატრიარქი გადმოსცემს და მიიტანო მსმენელამდე. ძალიან
რთული არის ჩემი აზრით. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ეს არ გამომდის და ალბათ ასეც არის. მის არ ფანტასტიკური მუსიკა აქვს. ფანტასტიკური შეგრძნებები აქვს მუსიკაში. რატომ იცის ყველა? რატო დაიმახსოვრა ყველა? მიზეზი ერთია, რომ არის ძალიან გულწრფელი მუსიკა. გულიდან წამოსული მუსიკა. და შესაბამისად ხალხი გრძნობს ამას. მრევლი, ხალხი, ადამიანები გრძნობს, რომ ეს ძალიან გულწრფელია და ისე ახლოს მიდის და ისეთ ანუ ყველა კარიღი არის ამ დროს. და ანუ ადვილად ითვისებ, მიმწამსვე ითვისებ და შეგიძლია 2-3 სიმღერის შემდეგ უკვე შენც იცოდე ეს ის ყველაფერი. იმის თქმა მინდა რომ აი ფანტასტიკურია მისი მუსიკა. ძალიან ნათელი და ძალიან შთამბეჭდავია. არის ესეთი ნათქვამი რომ შეიძლება ხალხი მოატყუო, მაგრამ სიმღერას ვერ მოატყუებ. ხო და ზუსტად ეს შემთხვევა არის პატრიარქის საგალობლებშიც. ვერ მოატყუებ ვერავის, იქ თუ რაღაც ოდნავ ხმაზე არ ხარ, ეს ისეთი რაღაცა სიფრიფანა ბგერები არის იქ ასაღები, რომ იქ თუ რაღაცა ოდნავ გიღალატა ყელმა, უკვე ძალიან ძნელია მისი შესრულება და მისი გამოსწორება თან. ისე არის, რომ ყველას ესმის, ყველა მზე პირად იცის და ყველა გისმენს გაფაციცებით. მე რაც მინახავს, აი როგორც ის ქმნის ამ საგალობლებს, ის ხომ არ არის მართლა პროფესიონალი კომპოზიტორი, ეს მართლა ღმერთისგან და მართლა აი რაღაც საოცარი ნიჭით და ზემოდან ჩამოდის ეს მუსიკა, ეს მოდის. ნუ როგორ იქნება მისი უწყვეტობა ან ინსტრუმენტთან ზის და მე ვიწერ ნოტებში, ნუ ან წაიმღერებს მელოდიას და მე ვიწერ ნოტებში და ერთად ვჯელობთ ხოლმე. საოცარია მასთან თანამშრომლობა, ეს დიალოგის პროცესი, ის თუ როგორ ვარჩევთ ჩვენ რომ მელოდიურ ნაგებობებს, ჰარმონიულ ნაგებობებს და მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემ ცხოვრებაში ამის მომსწრე გავხდი და მე გავხდი იმის ღირსი, რომ ჩამეწერა ნოტებში რაღაცა იმის გამო, რომ აი პატრიარქმა ეს ამით დამასაჩუქრა. მე ვერაზოს ვერ გადავიხდი ამის მადლობას. ეს ჩემი აზრით დიდი რამ არის, როცა მელოდიას წერ ისეც, რომელსაც გაიგებს ყველა ადამიანი. არა მარტო მუსიკოსი, არამედ უბრალოდ ისეთი ადამიანი, რომელსაც მუსიკასთან შეხება არ აქვს. მისი მელოდია რაღაც სირთულეებთან ერთად ასევე არის ძალიან მღერადი. თავისუფლად აყვება ისეთი ადამიანი, ვთქვათ, რომელსაც სიტყვაზე სმენა არ აქვს. ყურში ჩაუჯდება, თორემ არ ვამბობ, რომ ის იმღერებს, მაგრამ ამითაც არის ეს ყველაფერი, რომ თელმა საქართველომ შეიყვარა და გაითავისა და ზეპირად იცის მისი საგალობლები. ესეც ერთგვარი დიდი ნიჭი. ისიც საიდან გამოდის ჩემი აზრით, მისი უწმინდესობის უბრალოებიდან გამოდის. როგორი უბრალოც არის თვითონ მისი პიროვნება, ისეც უბრალოს სადას, მაგრამ ამავდროულად გენიალურ ნაწარმოებებს ქმნის. სამებაში ძალიან ხშირად არის ხოლმე ხმაური. როგორც იწყება პატრიარქის საგალობლები, მაშინვე რაღაც სიმყუდროვე ისადგურებს, იმიტომ რომ ყველა ადამიანისთვის უცბად რაღაც გასაგები მუსიკალური ენით, გასაგები სინათლე შემოდის ტაძარში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საგალობლები. ეს არის 21 საუკუნის საგალობლები და ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა ეს თანამედროვეა.
და რაც შეეხება დამკვიდრებას ქართულ საგალობებთან, ეს ძალიან საინტერესოა. ასე ვთქვათ, ამათი ძველი საგალობების და პატრიარქის საგალობების ერთად ყოფნას გულისხმობ. ერთად გაჟღერებას, ერთ სივრცეში. მე ესე ვთვლი, რომ ეს არის დასწყისი რაღაც ახლის. თვითონ პატრიარქი ხშირად ამბობს ხოლმე, რომ მისი მიზანია თანამედროვე ადამიანისათვის გასაგები საგალობლები შეიქმნას, რომლებიც დაეხმარება ამ ადამიანებს ღმერთთან მიახლოებაში. ჩვენი გუნდი ბედნიერია იმით, რომ ჩვენ ვასრულებთ. ჩვენ ბედნიერი ვართ იმით, რომ დგავართ სამების ტაძარში და პირველ რიგში ვემსახურებით ღმერთს და ვემსახურებით პატრიარქს. ჩვენი გუნდი ამითაც ვართ ღმერთისგან დასაჩუქრებული და პატრიარქისგან, რომ პირველი შემსრულებლები ვართ მისი უამრავი ნაწარმოების და მისი საგალობლების და ნუ ხან ცუდად გამოგვდის, ხან საშუალოდ, მაგრამ ის მუდამ სიყვარულით გვიდგება ხოლმე და მუდამ გვანუგეშებს და გვანებიურებს რა ამ თავისი კეთილგანწყობით და მე ძალიან ბედნიერი ვარ ამით და თითოეული ჩვენი გუნდის მგალობლის სახელით მინდა რომ და რა თქმა უნდა ჩემგანაც მის უწმიდესობას უთხრა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ის აი ამ თავის მძიმე ჯვართან და რაც თავარია იმ უამრავ ლოცვასთან ერთად რაც მისი მთავარი ღვაწლია ხო მერთან ყოფნასო გონებით და ლოცვით და ამასთან ერთად ის ახერხებს რომ ქმნის ესეთ მშვენიერებას ახარებს ამდენ მუსიკოს და მუსიკის მოყვარულ ჩვენ ქვეყანაში და ჩუქნის ამ საოცარ საგანს. ზოგადად პატრიარქი ხშირად ამბობს, რომ საგალობელი ეს არის ჩუქნის მიმართ გამოხატული სიყვარული, ქართული ტრადიციული ხალხური სიმღერა მოყვასის მიმართ სიყვარული. და აი პატრიარქის მუსიკაც ეს არის ყველაზე დიდი სათნოება და ყველაზე დიდი საგანძური, რაც ადამიანს აქვს სიყვარული გამოხატული მუსიკაში, უფლის და ადამიანების მიმართ.